რამოდენიმე განმარტება გავაკეთე იმასთან დაკავშირებით თუ რა მდგომარეობა აქვს პარლამენტში საკონსტიტუციო ცნებების გაახილვასა და მიღებასთან დაკავშირებით. Როგორც გუშინდელ ბიუროზე ჩვენ გავაკეთეთ მოსდავობაზე განცხადება და შეთანხმება, ხვალ ხუთშაბათს ჩატარდება პარლამენტის პლენარული სხდომა ამოსდავობაზე დღეს სხდომა გამოცხადებას, რომლის შესაბამისადაც ხვალ საკონსტიტუციო ცვლილების განხილვა დაიწყება პირველი მოსვლით. Ცვლილების ინიციირებიდან გავიდა სამი თვე, სოფ დეკემბრის ქონოსო ეს ცვლილები ინიციირებული. Комиссия მომუშავა, იმდენმა კომიტეტმა იმუშავა და მოამზადა საბოლოო ვერსია ამ ცვლილებების, რომელშიც გათვალისწინებულია სამოქალაქო საზოგადოების ოპოზიციის უმრავლესობის წარმომადგენლების მოსაზრებები, ასე რომ ტექსტი მზად არის განსახილებული. ამასობაში გუშინ უმცირესობის მხრიდან გაკეთდა განცხადება ამასთან დაკავშირებით და მინდა გამომართო ყველასთვის თუ რა მდგომარეობა პარლამენტში. მოგეხსენებათ, დღევანდელი მდგომარეობით საქართველოს პარლამენტში არის 147 წევრი. Საკონსტიტუციო ცვლილების მიღებას სჭირდება მინიმუმ 100 ხმა. უმცირესობის რიგებში დღევანდელი მდგომარეობით ირიცხება 53 პარლამენტის წევრი. შესაბამისად, საკითხი იმის შესახებ, რა შემთხვევაში იქნება მიღებული კონსტიტუციური ცვლილებები, გამომართავ კონსტიტუციური ცვლილებები, ეს და ნებისმიერი სხვა, მიღებული იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მას მხარს დაუჭერენ ნაციონალურ მოძრაობაში დღევანდელი მდგომარეობით რიცხული პარლამენტის წევრი. ამიტომ იკითხვა იმის შესახებ, რომ რაიმე სარეიტინგო გამოკითხვა ჩასატარებელი იმის გასარკვევად, საკონსტიტუციო ცვლილებები გადის თუ ვერ გადის ნაციონალური მოძრაობის უმცირესობის წარმომადგენელთა მხარდაჭერის გარეშე, ჩემი პასუხია, და ეს არ არის პოლიტიკური პასუხი, ეს არის მათემატიკაზე და არითმეტიკაზე დაყრდნობილი პასუხი, ცვლილებები ვერ გავა, იმიტომ რომ 147 მინუს 53 არის 100-ზე ნაკლები. ამას მათემატიკა გულისხმობს. შესაბამისად, სრულიად გარკვეულია ეს საკითხი, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთა მხარდაჭერის გარეშე კონსტიტუციური ცვლილებები პარლამენტში ვერ გავა. მეორე საკითხი, რამდენი ხმა არის საჭირო დაისვა ეს კითხვა. განმარტავ უმრავლესობა არ ითხოვს მხარდაჭერას. Უმრავლესობა უმცირესობას სთავაზობს თანამონაწილეობას ამ საკითხში და ამ პროცესში იმისათვის, რომ პარლამენტმა დაიბრუნოს მისთვის კუთვნილი უფლება, მისი კუთვნილი ძალაუფლება თავობასთან დაკავშირებით. ამიტომ კითხვა, რამდენი ხმა არის საჭირო უმცირესობიდან, პასუხი ასეთია: 53. იმიტომ რომ 53 ხმა ჭირდება სიმართლეს, კონსტიტუციის გასწორებას, პარლამენტის მიერ თავისი ბირსების და უფლებამოსილების დაბრუნებას და ელემენტარულად სწორი გადაწყვეტილების მიღებას. ეს არის ვითარება. რაც შეეხება რაიმე ტიპის დაურკვევლობაში სიცხადის შეტანას სარეიტინგო გამოკითხვებით თუ ასე შემდეგ, აქ თუ უმცირესობას თავად აქვს სურვილი თავის რიგებში რამე გააკვიოს, რა თქმა უნდა შეუძლია სარეიტინგო გამოკითხვა ჩაატაროს და სხვა მეთოდითაც გააკვიოს ეს საკითხი. ამიტომ ვითარება არის ცხადზე უცხადესი და ხვა იმედი მაქვს, რომ პარლამენტი განიხილავს კონსტიტუციას და მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას.